გამარჯობა. ამ ვიდეო გაკვეთილში განვიხილავთ, როგორ უნდა დავიწყოთ SQL-ის მონაცემთა ბაზების სწავლა Harvard-ის კურსის გამოყენებით. რა იარაღები დაგჭირდება, რა აკაუნტები დაგჭირდება, როგორ უნდა დავარეგისტრიროთ ეს აკაუნტები, საიდან უნდა გადმოვწეროთ საჭირო ფაილები საწყისი მონაცემთა ბაზის და მოკლედ ყველაფერი, თუ როგორ უნდა გამოვიყენოთ ზოგადად Harvard-ის კურსი, ის რომ ეფექტურად შევძლოთ გავლა. ამ ვიდეოს უყურეთ, გაყევით ნაბიჯ-ნაბიჯ ინსტრუქციასავით გამოიყენეთ, რადგან აი ამ ვიდეოს შემდეგ უკვე მომდევნო ვიდეოებში დავდებ უკვე ქართულ გაკვეთილებს, ანუ რეალურად რაც ამ Harvard-ის კურსში არის, ის ყველაფერი იქნება ქართულად ახსნილი და შეგეძლებათ რომ ჩვეულებრივად ქართულად გამომყვეთ. შესაბამისად დაგჭირდებათ ყველაფერი ის, რასაც ახლა აი ამ ვიდეოში აგიხსნით. მშვენიერი. მოდი დავიწყოთ. პირველ რიგში გაგახსენებთ, რომ ეს არის Harvard-ის SQL მონაცემთა ბაზების კურსი, შესავალი და შეგიძლიათ დაიწყოთ ნოლიდან. არაფრის დამატებით, ასე ვთქვათ, ცოდნა არ გჭირდებათ წინასწარ და არც რაიმეს გადახდა არ გჭირდებათ, ან რაიმეს შეძენა არ გჭირდებათ. თუ ამ კურსს თავიდან ბოლომდე გაივლით, ამ შემთხვევაში თქვენ Harvard-ის ოფიციალურ სერტიფიკატსაც აიღებთ Harvard-ის პროფესორის ხელმოწერით. და არც ამაში არ მოგიწევთ რაიმეს თანხის გადახდა. შესაბამისად ეს ერთ-ერთი ოქროს რესურსი არა იმიტომ რომ სერტიფიკატს გაძლევთ, არამედ ასევე იმიტომაც რომ უფასოა და თან ერთ-ერთი ყველაზე ხარისხიანი და ყველაზე მაგარი კურსია, რაც კი SQL-ის შესახებ მინახავს. ამიტომ თუ არ გინდა რომ ქართულ ვიდეოებს დაელოდო, შეგიძლია გახსნა ეს ბმული და პირდაპირ ინგლისური ლექციებით დაიწყო. თუმცა ერთი რამ უნდა გახსოვდეს. ინგლისურ ლექციებს ცუდი მხარე ის აქვს, რომ მაგალითად რომ ჩავრთავთ თითოეულს, ხო? თითოეული შეიძლება გაგრძელდეს საათი და 20 წუთი, 2 საათი. გააჩნია რა თემას განიხილავენ. ამისგან განსხვავებით, ჩემი ვიდეოები იქნება გაცილებით მოკლე, ვეცდები რომ 15-20 წუთში ჩავატიო ხოლმე თითო ვიდეოში, თითო თემა, ან შეიძლება რამდენიმე თემა, ოღონდ არა მთელი ლექცია, რასაც აქ ხსნიან, არამედ ამ ლექციის რაღაცა ძალიან პატარა ნაწილს ავიღებ და თითო ამ ლექციიდან შეიძლება გამომივიდეს 4-5 პატარა გაკვეთილი. ეს იმისთვის, რომ შენ მარტივად შეძლო გავლა და მარტივად შეძლო, ასე ვთქვათ, აყოლა, ფეხის აყოლა და არ გადაიღალო მოკლედ სწავლის პროცესში. გაითვალისწინე, რომ სწავლის პროცესში ყოველი 25 წუთი ფოკუსირებული მუშაობის შემდეგ გირჩევ, რომ შეისვენო ხოლმე მინიმუმ 5-10 წუთი, თუ გინდა რომ ეფექტური იყოს შენი სწავლის პროცესი. მშვენიერი. იმის გარდა რომ აი ეს, ასე ვთქვათ, Harvard-ის კურსი შეგიძლია გახსნა პირდაპირ, ამის ბმულს რა თქმა უნდა ჩავსვავ ამ ვიდეოს აღწერაში. ამის გარდა ახლა მოდი გაჩვენებ, როგორ გამოიყურება, როგორი სტრუქტურა აქვს ამ კურსს და როგორ შეგიძლია შენც გამოიყენო. პირველ რიგში ეს არის ლექციის, ასე ვთქვათ, სივრცე. ამ ლექციის სივრცის ქვეშ გვაქვს დამატებით განყოფილება, სადაც რეალურად გვაქვს სხვადასხვა ტიპის დამატებითი რესურსები. მაგალითად, აი აქ გვაქვს, რომ ჩავშალოთ, როგორ უნდა გამოვიყენოთ ამ კურსში არსებული იარაღები, რა იარაღები დაგჭირდება, როგორ უნდა გავხსნათ ფაილები და ასე შემდეგ. და კონკრეტული ინსტრუქციაა, რომელსაც ახლა მე თქვენთან ერთად გავყვები. მაგრამ ამას გარდა, სანამ ამ ინსტრუქციას მივყვებით, ამის გარდა გვაქვს აი აქ ნოუთების განყოფილება. ეს ნოუთების განყოფილება არის იმისთვის, რომ ლექციაზე ან ჩემს გაკვეთილებზე ახსნილი მასალის კონსპექტები გქონდეთ. რომ გავხსნათ ახლა მაგალითად ეს ახალ ტაბში, აღმოაჩენთ, რომ ლექციაზე რასაც განიხილავენ, აბსოლუტურად ყველაფერი აი აქ თავებად არის ჩამოწერილი და შეგიძლიათ ჩასკროლოთ აბსოლუტურად ყველაფერი, ნაბიჯ-ნაბიჯ დეტალურად რა კოდსაც მე და თქვენ ერთად დავწერთ. რა სელექტებსაც შევქმნით SQL-ის გამოყენებით, ყველაფერი აი აქ არის ჩამოწერილი და შეგეძლებათ რომ ყველაფერი როგორც კონსპექტი, ასე ვთქვათ, ისე გამოიყენოთ. ამიტომ ეს ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რესურსია იმისთვის, რომ შემდეგ გაიხსენოთ რა ხდებოდა ლექციაში, მაგალითისთვის ჩაიხედოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მშვენიერი. კონსპექტებზე ვთქვით, აქვე დამატებით არის სლაიდების განყოფილება და თუ სურვილი გექნებათ სლაიდებით შეგიძლიათ გახსნათ და ნახოთ. აქვე არის source code-ის განყოფილება. source code-ი არის აი ესეთი რაღაც, აი ინდექსი რო გავხსნათ. რეალურად ის ფაილებია აქ ჩამოწერილი, რომლებსაც ლექციის განმავლობაში იენებს ლექტორი ან მე გამოვიყენებ ხოლმე, ან შეიძლება ის
ის ტექსტი იყოს ფაილებად გადაქცეული, რომელსაც ჩვენ კოდად ავღწერთ მთელი ლექციის განმავლობაში. და აქ რაღაცა ბევრი, ასე ვთქვათ, ფაილებია. ერთ-ერთი ფაილი ჩვენ რომელიც დაგვჭირდება არის ეს long list db ფაილი, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ რეალურად ის მონაცემთა ბაზა გავხსნათ, რომელიც გამოყენებულია ამ კურსში. თუმცა ამის შესახებ ახლა ცოტა მოგვიანებით კიდევ გეტყვით და გაჩვენებთ. ამის გარდა ქვემოთ კიდევ არის problem set-ის განყოფილება, აი ეს problem set 0, რომელიც შეგიძლიათ ასევე ახალ ტაბში გახსნათ და აქ უკვე რამდენიმე, ასე ვთქვათ, დავალებაა მოცემული, იმისთვის რომ სერტიფიკატი აიღოთ, აუცილებლად დაგჭირდებათ ყველა დავალების გაკეთება და ეს დავალებები უკვე თქვენ საშინაო დავალებების სახით გექნებათ და დამოუკიდებლად უნდა გააკეთოთ. თუ დავალებების კეთება გაგიჭირდებათ, ამ შემთხვევაში შეგიძლიათ მომმართოთ და შეგვიძლია გავისაუბროთ იმაზე, თუ საკონსულტაციო გასაუბრების მერე შეგვიძლია გადავწყვიტოთ იმაზე, თუ შეძლებთ თუ არა დაემატოთ ჩემს 13 ჯგუფში, სადაც დავალებების გაკეთებაშიც ვეხმარები ჩემს სტუდენტებს. შვენიერი. ახლა მოდით დავაკვირდეთ აი ასეთ რამეს. აი აქ გვეუბნება, რომ დაგვჭირდება აი ამ საიტზე შესვლა cs50.dev, აი რო გავადიდოთ, კიდევ უფრო კარგად დაინახოთ. ოღონდ ამასაც რა თქმა უნდა დაგილინკავთ. აი ეს არის cs50.dev არის ფაქტობრივად კოდის ედიტორი, ანუ Visual Studio Code, რომელიც ყველაზე პოპულარული კოდის ედიტორია და თქვენ არ დაგჭირდებათ, რომ ეს კოდის ედიტორი თქვენთან, თქვენს კომპიუტერში დააენოთ, არამედ პირდაპირ ბრაუზერში გაიხსნით. მაგრამ ჩვენ რო ავდგეთ და ამას დავაკლიკოთ და გავხსნათ, აქ გვეტყვის, რომ რეალურად გვჭირდება აი ეს წვანე ღილაკი და აი ეს რაღაცა კატის ფოტო რო არის, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვჭირდება GitHub-ის აკაუნტი. GitHub-ი არის სოციალური ქსელივით პროგრამისტებისთვის, სადაც ძირითადად კოდით საუბრობენ, ან კოდის ირგვლივ საუბრობენ პროგრამისტები. ამ ეტაპზე GitHub-ის ცოდნა არ დაგჭირდებათ, მაგრამ GitHub-ის აკაუნტი დაგჭირდებათ და ამისათვის მოდით შევიდეთ github.com-ზე. გავხსნათ და აღმოაჩენთ, რომ აი ასეთი საიტი ჩაიტვირთება ამის ბმულსაც, რა თქმა უნდა, გაგიზიარებთ. და უნდა დავაჭიროთ აი აქ sign up ღილაკს ზედა მარჯვენა კუთხეში. sign up ღილაკს როდესაც დავაწვევით, აღმოაჩენთ, რომ ეს ფორმა არის შესავსები, ამ ფორმას შევავსებთ, დავრეგისტრირდებით, დავლოგინდებით და უკვე GitHub-ის აკაუნტი გვაქვს. როგორც კი GitHub-ის აკაუნტი გვაქვს, შემდეგ უკვე მეტი აქ არაფერი აღარ გვესაქმება, იმიტომ რომ მე უკვე ისევ cs50.dev-ზე უნდა დავბრუნდეთ და იქიდან გავაგრძელოთ ყველაფერი. ამ შემთხვევაში მე დავლოგინდები აქ უკვე ჩემი აკაუნტით, რადგან უკვე მაქვს გაკეთებული. აი, აგერ არის, რამდენიმე აკაუნტი მაქვს ჩემი სტუდენტებისთვის, მაგრამ მე მგონი ბოლოს ეს იყო. კი ბატონო, დავლოგინდი და ეხლა ეს შემიძლია დავხუროთ, თქვენიც ან თეთრი იქნება, ან შავი იქნება და რაღაც ასეთი იქნება, მაგრამ დიდად არ გაინტერესებს ეხლა ამ შემთხვევაში მეტი დეტალი აქ. დავხუროთ და დავბრუნდით ისევ cs50.dev-ზე. შეგახსენებთ, cs50.dev-ი გავხსენით აი ამ ბმულიდან Harvard-ის საიტიდან, თუმცა Harvard-ის კურსის საიტიდან, თუმცა ჩვენ შეგვიძლია რომ პირდაპირ cs50.dev-ზე შევიდეთ და ისევ ეგ საიტი, ასე ვთქვათ, გაიხსნება. და შემდეგ შეგვიძლია დავაკლიკოთ login ღილაკს და login ღილაკზე დაკლიკების შემდეგ უკვე დალოგინდებით ფაქტობრივად აი ამ ჩვენს Visual Studio Code-ში ჩვენთვის საჭირო, ასე ვთქვათ, სივრცე შეიქმნება და ამ სივრცეში შევძლებთ როგორც მონაცემთა ბაზის გაშვებას, ასევე რეალურად კოდის წერას და ყველაფერს სხვას. თქვენ ჩემთან ახლა აქ შეიძლება რაღაც ფაილები გაიხსნას, რომელზეც ადრე მუშაობდით, თქვენთან ძირითადად ცარიელი იქნება, აი ასეთი სივრცე დაგხვდებათ, სადაც ძირითადად აი აქ Explorer-ის სივრცეში ცარიელი გარემო იქნება და მარჯვნივაც შეიძლება დაგხვდეთ რაღაცა ასარჩევი თუ როგორი დიზაინი ან რაღაცა სხვა დეტალები გაინტერესებთ. აი ახლა მაგალითად მე აქ აი ეს ამდენი ფაილი რომ აქვს, თქვენ ესენი რა თქმა უნდა არაფერი არ დაგხვდებათ და არ არის საჭირო რომ დაგხვდეთ. ამისათვის რომ დაგარწმუნოთ რომ ნამდვილად ესენი არაფერი არ არის საჭირო, მე ავდგები და აი ამ ყველაფერს წავშლი. აი ესე. წავშალოთ.
ცოტა ნელია ხოლმე ხანდახან, განსაკუთრებით თუ ინტერნეტის სიჩქარე დაბალი გაქვთ ან რაღაც კონკრეტული, არ ვიცი, ინტერნეტის კონექშენის პრობლემაა, მაგრამ საბოლოოდ მაინც ისეთია, ნორმალურია გამოიყენეთ მარტივად. ჩვეულებრივად წავშალე ახლა ეს ყველაფერი, ჩათვალეთ, რომ ეს არის ჩვეულებრივი ფაილების და ფოლდერების განყოფილება, როგორც თქვენს კომპიუტერში, აქ შეგიძლიათ ფაილები და ფოლდერები შექმნათ. ხოლო აი ეს არის ტერმინალის განყოფილება, ერთი შეხედვით რაღაცნაირად აი ამ ფაილების და ფოლდერების განყოფილების სამართავი ადგილია, თუმცა ამის გარდა გაცილებით მძლავრი იარაღია და ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეგვიძლია აქ და ძირითადად საწყის ეტაპზე აი ამ სივრცეში, ტერმინალის სივრცეში ვიმუშავებთ SQL-ის კოდის წერისას და SQL მონაცემთა ბაზასთან დაკავშირებისას. მოდით ახლა ვნახოთ, რას გვეუბნებიან ინსტრუქციაში, რა უნდა გავაკეთოთ. პირველი გვეუბნებიან, რომ შედითო აი ამ CS50 devზეო, კი ბატონო, შევედით. შემდეგ გვეუბნებიან, აი ეს ბრძანება დააკოპირეთო, რომ მოახერხოთო იმ ფაილების გადმოწერა, რაც დაგჭირდებათ აი ამ კურსის გასავლელად და მოდით ეს ამას დავაკოპირებ, აი ესე. გადავალ ისევ ჩემს CS50-ის ედიტორში. და აი აქ გავაკეთებ paste. რეალურად თქვენ შეიძლება როდესაც მარჯვენა ღილაკით დააწვევით, ხო? ამ დროს შეიძლება ეს მენიუ არ გამოგიჩნდეთ და აი აქ ამოგიხდეთ ზემოთ, რომ მიუცეთ თუ არა უფლებაო allow ან რაღაც give permission ან რაღაც ეგეთი იქნება, იმის რომ paste-ი გააკეთოსო. აი copy paste-მა რო იმუშაოს, მოკლედ ამის უფლებებს მოგთხოვთ აი ეს საიტი და არ დაგავიწყდეთ, რომ ის რო ამოხდება, არ გეგონოთ, რომ რაღაც რეკლამა ან რაღაცა და ძირითადად მექანიკურად ბლოკს აწვევიან ხოლმე. ბლოკს არ დააწვეთ, allow-ს დააჭირეთ, მიეცითნება, რომ საშუალება მოგცეთ, რომ paste-ი გააკეთოს. და შემდეგ უკვე აი აქ paste-ს დააწვევით და ასე ვთქვათ, გადმოიწერება ის ფაილი, რომელიც დაგჭირდება იმისათვის, რომ რეალურად ჩვენ ეს კურსი გავიაროთ. შემდეგი ასე ვთქვათ, გზა არის აი ეს unzip და unzip ბრძანება უნდა გაუშვათ და აი ეს ფაილის მისამართი, ფაილის სახელი უნდა უთხრათ, რომელიც უკვე გადმოვწერეთ ჩვენ წეღან. აი ეს. რომელიც გადმოვწერეთ. ამასაც დავაკოპირებ ახლა ამ შემთხვევაში Ctrl+C-ს გამოვიყენებ. და მაგალითად თუ Windows-ზე ხართ, შეიძლება Ctrl+C და Ctrl+V არ იმუშაოს პირდაპირ ტერმინალში, ამიტომ Ctrl+Shift+C და Ctrl+Shift+V შეიძლება დაგჭირდეთ. ამ შემთხვევაში დავაკოპირე ეს ასე ვთქვათ ბრძანებაც unzip src0zip, ან შეგიძლიათ ხელით ასაკრიფოთ აი ესე unzip და შემდეგ src0zip. ამის დამახსოვრება არ გჭირდებათ, აი ამ სახელია უბრალოდ src0zip. და უბრალოდ გაუშვებთ მაგას და რეალურად zip ფაილიდან ფოლდერს შეგიქმნით. ანუ ჩვეულებრივად თქვენს კომპიუტერში რომ zip ფაილი გაგეხსნათ და ფოლდერი ამოგეღოთ, იგივე ხდება აქაც. შვენიერი. და მე enter-ს აწვევით თუ ამ ბრძანებას უშვებთ. ასევე გახსოვდეთ, რომ აი ტერმინალში ბევრი ბრძანებებს როცა გავუშვებთ, შეიძლება ესე დაგიბინძურდეთ თქვენი ტერმინალი და ამის გასასუფთავებლად შეგიძლიათ გამოიყენოთ ესეთი ბრძანება clear, აი ესე. და enter-ს დააჭირეთ და გასუფთავდება. ან კიდევ რამე თუ მოხდა, რაღაცა ისეთი, რომ ასე ვთქვათ, გასუფთავება დაგჭირდეს, clear არ გინდათ ხელით აკრიფოთ, Ctrl+L შეგიძლია გამოიყენოთ და ამ შემთხვევაში Ctrl+L-ით ზუსტად იგივეს გააკეთებს. შვენიერი. ეხლა უკვე გავასუფთავეთ აი ეს უკვე გადმოვწერეთ, უკვე გავხსენით ეს ფოლდერი და შეგვიძლია შევიდეთ უკვე ამ ფოლდერში. ამ ფოლდერში შესასვლელად ტერმინალიდან დაგჭირდება cd ნიშნავს change directory, შეცვალე ფოლდერი და src0. ამ ფოლდერის სახელი უნდა დავწეროთ და უკვე ნახეთ, აღმოჩნდით, აი აქამდე თუ დოლარის ნიშანი ეწერა აქ ბრძანებების დასაწყებად, ამ შემთხვევაში დოლარის ნიშნამდე უკვე src0 წერია, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უკვე ამ ფოლდერში შიგნით ვართ შესული და ახლა რაც გავაკეთებთ, აი ამ ფოლდერში მოხდება. შვენიერი. და შემდეგ უკვე შეგვიძლია ვნახოთ, რა ასე ვთქვათ, ფაილებია განთავსებული ამ ფოლდერში ls ბრძანებით. ls ბრძანებას თუ ავკრებთ, აი აქ ვნახავთ, რომ ძალიან ბევრი ასე ვთქვათ, ფაილია აი აქ განთავსებული, რომელიც დაგჭირდება ან შეიძლება დაგჭირდეს ჩვენი კურსის ან კონკრეტულად ამ კონკრეტული ჩვენი ერთი ლექციის განმავლობაში. ყველა ლექციას შეიძლება ცალ-ცალკე სხვადასხვა ფაილები ქონდეს და ამაზეც გეტყვით ხოლმე მე უკვე გზადაგზა.
შვენიერი, ამ ეტაპზე მე მგონი შეგვიძლია რომ აი ეს კონკრეტული ვიდეო გაკვეთილი დავასრულოთ, რადგან უკვე 15 წუთს მივაღწიეთ და უკვე შემდეგ ვიდეო გაკვეთილში განვიხილავთ პირველად როგორ უნდა გაუშვათ SQL მონაცემთა ბაზა. რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ აი აქ არსებული წეღან რაც გაჩვენეთ, აი ეს ფაილები რეალურად შევძლოთ და გამოვიყენოთ და აქედან რომელია მონაცემთა ბაზის ფაილი და როგორ უნდა შევიდეთ ამ ფაილში და მე როგორ უნდა ვნახოთ შიგნით დეტალები და როგორ უნდა გავუშვათ პირველი სელექტი და სელექტი რა არის და ასე შემდეგ. მოკლედ ყველაფერი რაც დაგჭირდებათ იმისთვის, რომ პირველი ნაბიჯები გადადგათ, უკვე შემდეგ ვიდეოში გვექნება და დაელოდეთ იქამდე დაელაიქეთ ეს ვიდეო და დამისაბსკრაიბდით და კომენტარებში დაწერეთ რამდენად მოგწონთ ეს გაკვეთილები, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვისაც ვიცოდე რამდენად სწორად მივდივართ და რაიმე სირთულე ხომ არ არის, რაიმეს გაუმჯობესება ხო არ გვჭირდება და ასე შემდეგ. შვენიერი, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.